იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ჯენზი თაობის თეატრი. Crunch, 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 crunch. Crunch, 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 crunch. ძალიან მევასება ზერატოს. მეც, იმენა ძალიან. აუ, ძალიან crazy-ია ვაფშე ეხა. ჩემი აქ ყოფნა რა, თეატრის სპექტაკლი რაღაცა, აი ძალიან, I'm in the shock. ჩემთვისაც რა, აი ბებია ჩემი სულ ტვინს მიჭამდა ხოლმე რომ ანუ წადი რა თეატრში შვილო, მონაცემები გაქვს და სულ მეუბნებოდა, აი თეატრში მტვრის სუნი იცი რა არისო, სცენის მტვერი საერთოდ იცი რა არისო, მოვედი და მოწმენდილია გოგო. Are you crazy? გიბთ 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 გაბთ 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 გუბთ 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 გიბთ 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 გაბთ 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 გუბთ გუბთ გუბთ. რა გაშენა ღმერთმა, აი ადამიანი! აი ჭეშმარიტი ადამიანი ემზადება როლისთვის და ენის გასატეხებს აკეთებს, პირის აპარატს ამუშავებს. თქვენ რა უბედურებას ამუშავებთ? რა არის, ჯერ რას გავხართ? ვინახათ, დაიმახსოვრეთ, ეს არის საქართველოს ქართული თეატრის და ქართული სულის და არა მარტო სულის, ქართული ჯიგრის, ქართული სისხლის თეატრი. გიბ გიბ. Okay, no problem. დიდი მადლობა, გაბრძანდით და თქვენ როლზე დაგიძახეთ მატუცემო. არ დაგავიწყდეთ, რომ აქ არის ყველაფერი ქართული, ჩვენი წესჩვეულება. მინდა რომ თქვენ მშობელ-ძაღლებო, ეს ახალგაზრდა თაობა მოგაბრუნოთ რამენაირად და დაუბრუნდეთ იქ ჩვენი წინაპრების გადმოცემულ ყველა ადათ წესებს, გაიგეთ? აი ძალიან ბევრია უკვე. ეს რეებია, რას გავხართ რა, რა გითხარით მე? ანუ ეს ჩვენ ეს რა არის რა? ამის რა არის? ყურზე რა უკეთია აი მას? ანუ პირსინგი არის, იცით? ანუ ეს არის ჩვენი თავისუფლების სიმბოლო, ანუ freedom forever. ხო არ გავიწყდებათ რომ ჩვენ ქართულ აქ მამაპაპურ თეატრში უნდა დავდგათ ინგლისელი დრამატურგის დიდი ადამიანის შექსპირის ჯულიეტა, რომეოც. No, no problem, no problem. დავიწყოთ. დავიწყოთ. აი მოდი გაქრანჩეთ. მივთვით. დავიწყოთ, დავიწყოთ, მოიცა. მიყვარხარ ჯული? სტოპ, სტოპ, სტოპ. დრამატურგია მიეცით. დრამა დამანახეთ. ითამაშენ. ოი, რომეო! ოი, ჯულიეტა! Okay. ქართული სისხლი დამანახეთ. აი, რომეო! აი, ჯულიეტა! იდი. გასაგებია. კაი, დავიწყეთ. მიყვარხარ ჯული? Oh, really? ხო არ ღადაობ, რომეო? Why not? მიყვარხარ. ბილი აილიშზე მეტად გიყვარვა რამე? აი ხა შენ მაგ სიტყვები დამაშატდაუნე, იცი? Oh. Don't worry, be happy. მეც მიყვარხარ რომ? ჩვენი სიყვარულის შესახებ ყველამ უნდა გაიგოს. კი, მაგრამ ეგ როგორ? როგორ? TikTok-ზე ვიდეო უნდა ავტვირთოთ. რომ მთელმა სამყარომ გაიგოს ჩვენი სიყვარულის შესახებ და გლობალს მოვთაგავ ჰეშტეგით, რომ ყველამ ნახოს, მთელმა ვერონამ გაიგოს ჩვენ შესახებ. Are you crazy, Romeo? Oh my gosh! რას აკეთებთ? თქვენ მშობელ-ძაღლებო, რა ტექსტებზე, რა ენაზე ლაპარაკობთ? ჩახედეთ სცენას ტელეფონში უმეილებზე ხო გადმოვასწავლიე? ნახეთ უმეილები. ე, აბა რა უნდა დაგვეჯბო? ვინა ხართ თქვენ, ვინ რა თაობა? ფუი მ^მთივი. ანუ რა უნდა დაგვეჯბა, აბა, ვერ ვიხდი ცოტა. არ იცით ვის კალამს ეკუთვნის ეს უდიდესი პიესა? აი როგორ არის? შექსპირს! ხო ვიცით როგორ. ვიცით, მე მგონი შექსპირს ეკუთვნის რა და ძალიან აი იმენა ვგიჟდებით შექსპირზე რა, მედაცია, იმიტომ რომ შექსპირი იმენა ძალიან გოუთია ჩემთვის. ძალიან the best გოუთია. მაგინებთ? გოუთი რა ჯანდაბაა? არა, ანუ რას გაგინებთ, გოუთი არის ანუ ძალიან კაი ტიპი. და ანუ თქვენც ჩემთვის გოუთი ხართ. კი ბატონო, ვიყო გოუთი, ოღონდ ითამაშეთ ახლა ისეთი ისე რომ კარგად რომ და შემდეგი სცენა, ჰე მიდით. კი აბა თქვენ იცით. ადექი. ხო, ავდგები. ემოცია! წრებული დამანახე! ჯულიეტა ხარ, გიყვარს ეს შობელძაღლი, მაინც მიყვარს. ო, ჯულიეტა! სტოპ, სტოპ! თხრობელი არ უნდა ამან ბავშვ? სადა ხარ ბიჭო, შემოდი. რა გჭირს? უყურე? შენ ხარ შოთა. შენ უნდა გადამარჩინო ხა შოთა, უყურე? შენ ხარ მთხრობელი. შენ ეს პიესა რომეო და ჯულიეტა. გულის ამაჩუყებელი სიტყვებით, როგორც შექსპირმა დაწერა, ზუსტად ისეთი სიტყვებით უნდა მიიტანო მაყურებლამდე. ოღონდ ქართული სული არ დაგავიწყდეს. გასაგებია? აბა შენ იცი. შენებურად. აბა. არა ბაზარი, ჩვეულებრივ ტიპები შემოვიდეთ, ანუ შევიდეთ რა თეატრში რა, ეს ყოველი სიყვარულის ისტორია, რომელიც აი ერთმანეთთან შეეწყო და რაღაც ჩვეულებრივი რაღაც არ გიგონთ, აი მაყურებლამდე რომ მივიტანოთ, აი უნიკალური რაღაც ერთმანეთს, აი როგორ გითხრა, ჩვენ რაღაცა აი შედის რა რაღაც ერთმანეთს. მიიტანეთ ხო, წაშალე შექსპირის სიტყვებითო კი არ მithქვავს. მიიტანე მაყურებლამდე რომ მიიტანო. წადი თუ ისე მინდა ხარ, წადი დამალები თავი ერთი. კაი, ვაფშე მკიდია რა. შავლეგ შენი შავი ჩოხა. შავლეგ ბოდიში და მოგვიანდა. მაგის გაუმარჯოს. როგორ გიკითხოთ? ან მზადების პროცესში ვართ. როგორც მოგეხსენებათ, ფესტივალზე გავდივართ. აბა როგორ? ქართული ფესვები მუდამ და მარად. უხ შენ გენაცვალე. შექსპირის სპექტაკლი გადავაკეთე, ქართულ სულს, ქართულ გენს მოვარგე. როგორც შენ შეგეფერება. მოგესალმებით წიგნიერო ახალგაზრდებო. რაო? მოგესალმეს თავის ენაზე, მოგესალმეს ესე იგი. კი ბატონო შავლეგ. აბა, მეც რომ შემოგიერთდეთ ხომ არ იქნებით წინააღმდეგ? ჩემი ჩვენი თანადამფუძნებელია ამ ფესტივალის და აბა თქვენ იცით. ოკეი. აბა, ვაჩ შემდეგი სცენა. აუ ძალიან დავიღალე. ჩახედე ტექსტებს, უმეილებზე ხო არის ტექსტები? კი, ჩავხედეთ უკვე. გადაუმალე? აუ, რომეო! ანუ რა გამოდის რომ მთელი ამ ხნის მანძილზე მე შენი ქრაში ვიყავი? აი რა ვიყავიო, შვილო, რა ვიყავიო? აუ, ქრაში! ქრაში რა ეშმაკებია რა? ქრაში. ქრაში კი არა, ეგ სიმღერა არ არის? რომელი? თავს მოიკლავს თეთრი ქრაში ამაღამ, თეთრი ქრაში არ დაიგა. უნაგირს სიმღერა არ არის, შვილო. ანუ ეგ არის რაში და ეს არის ქრაში, ანუ ამას უყური ახლა რა, ქართული ხო არ იცი შვილო, მაგრამ იუმორის ნასახიც რო არ გაგაჩნია. გაიყუმრა კაცმა, მე იყუმრე. მე ბიჭო დარწმუნებული ვარ ახლა. შმაგო, მე დარწმუნებული ამათ იუმორი რა არც ერთი სეზონი არ ექებათ ნანახი. ამ უპატრონულებს ამათ რა ბიჭო, რა გიტარა, გიტარა, გიტარა. გიტარა, რა რა რა. გენაცვალე, ჩემო შავლეგ. ღმერთო, ჩემო შავლეგ, ეს რა თაობა არის? გამაგიჟებენ ესენი რა. ანუ რა თაობა, რა პონტია, ძალიან დავიქრინჯე, ღე მართლა რა. მე ძალიან თან. რა ვქენიო ბიჭო? რა ვქენიო ბიჭო? ძალიან დავიქრინჯე. ახლა მომხედეთ. ქრინჯები და ფისიფისები მოგეთავებიათ სპექტაკლის წინ. გაიგე? ვინ ხართ, შვილო, თქვენ ქართველები არ ხართ? გეუბნებით რომ ეს არის ქართული სულის და სიცხლის თეატრი. არც ერთი არ გაქვთ თქვენ, არც სული და არც სიცხლი. ჰე, ბოლო სცენა ახლა. საწამლავი უნდა დალიონ და უნდა მოკვდნენ. ეს მაინც გააკეთეთ, თქვენ შობელძაღლებო. ჰე, აბა თქვენ იცით. აუ იცით რა არის, ჩვენ ვართ ჯენ ზი თეატრი და ახალგაზრდები ვართ ჩვენ და აი მაყურებელი ვერ მიხვდება საერთოდ ჩვეულებრივი სიტყვებით რო ვისაუბროთ რა. რა ხარ ბიჭო? ჯენ ზი. რა ჯენ ზი ხარ? შენ სეტკიან კრაუჭე ჩასახულო ჯენ ზი მართლა შენ ადექ ფეხზე? ადექი ფეხზე რა გელაპარაკება ქართული სული. ადექი ფეხზე. მე რატო ვარ ჩასაყოლი? რა არის ბიჭო, რა თავა? არ ვიცი რა, რა რევოლუცია ამათ არ იციან, არაფერი ამათ არ იციან. მომხედეთ. იამი. ავთანდილმა და თინათინმა სულ არ იცოდნენ ეგ ჯენზი, ბენზი და ფრენზი და ქოუთერმოუშენი. ჭირი. მაგრამ სიყვარული იცოდნენ. ჰე, გამიკეთეთ სიყვარული. ოკეი. დაიწყე. აუ, ჯულიეტა! აუ, რომეო! მეტი ემოცია, შვილო, გითხრა ადამიანმა რომ მეტი ქართული სული დამანახე. აუ, ჯულიეტა! უფრო მეტი! აუ, ჯულიეტა! კიდევ უფრო მეტი! კიდე! აუ, მეტი, მეტი, რა ვერ გაიგე? რომეო! აუ, რომეო! პირსინგი დამივარდა. მეტი ვაიბი მჭირდება, თქვენ შემეძაღლებო, მეტი ვაიბი! რა ბიჭო, რა გჭირდებაო? აა, ოკეი. რა გჭირდებაო მეტიო? ვაიბი. რა სიკვდილი არის? ვაიბი არ გადამრიო ახლა. გადამიყვანეს ამ შობელძაღ. ხო, კაი, კაი, გავაგზავნოთ, გავაგზავნოთ. ვაიბი, რა ეშმაკებია? აი, გამოიკეთე პირი, გაქრანჩე. ხო, კაი, გავჩერდეთ რა. შემდეგი სცენა, საწამლავის სცენა. აა, ოკეი. მეტი იმისთვის ნამდვილი მოვიტანე. ოჩა. აუ, რომეო! რა? ემოციური. რომეო. საწამლავი მოვიტანე. იმენა ნატურალურია ძალიან და უნდა დავლიოთ. კი. არა, მე გაზიანს არ ვსვავ და საწამლავს. არა, შენთვის ფიცა ვარ, ბიოპროდუქტია. არა, მე ხო გითხარი თავიდან, რომ საწამლავს და გაზიანს არ ვსვავ თქო, ანუ. არა, ანუ ეს მართლა ნამდვილი ნატურალური პროდუქტია, ხო გეუბნები რომ ბიოპროდუქტია, შემადგენლობა. ანუ საწამლავს ვერ დავლევ. არა, ერთი წამი შემადგენლობა. რამდენი ამბავი, კაცო, დალე საწამლავს ვითომ ჩაეძინება, მერე ეს დალე და ის იჭობს და მომეცი, ნერვები მომეჭალა, არ მინდა თქვენ აი არაფერი. აჩვენე, როგორ აჩვენე. მოახდი ასე თავს, რა უნდა? გაანძღე და ჩა. გაიგე შვილო? აა ეგრეა მარტო ვაფშე? ვსიო, მიდი, დავაი. კაი, მარტივია ანუ. აი, დავაი. კაი, დავიწყოთ მაშინ. შავლე! შავლე! ვაიმე! შავლე! შავლე! შავლე შენი შავი ჩოხა შავლე! იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.